ნაკრძალზე მეტი გავიდა, რაც რუსთაველებმა მერად დავით ჯიქია აირჩიეს, რას შეიცვალა რუსთავში 2014 წლის არჩევნების შემდეგ ბრცლად რამდენიმე წუთში ქრონიკაში. გაუქმებული მშენებლობის მიუხედავად ჩარტავას 19 ნომრის მიმდებარე ტერიტორიაზე გადაადგილება უსაფრთხო არ არის. მერვე მიკრორაიონის მაცხოვრებლები გზის სავალი ნაწილის მოწესრიგებას ითხოვენ. საღამო მშვიდობის. საქვემო ქართლის ტელეკომპანიის პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს ქრონიკის საინფორმაციო სამსახური. ახალ ამბებს ამ დროისთვის ლიკა ტურიაშვილი გაგაცნობთ. ერთ წელზე მეტი გავიდა, რაც რუსთაველებმა მერად დავით ჯიქია იმ იმედით აირჩიეს, რომ მათი ცხოვრება უკეთესობისკენ შეიცვლებოდა და ქალაქში პრობლემები მოგვარდებოდა. ქართული ოცნების კანდიდატი მოსახლეობას წინასაარჩევნოდ უკეთეს მომავალს პირდებოდა, რა შეიცვალა რუსთავში 2014 წლის არჩევნების შემდეგ. ქრონიკის ჟურნალისტი დინო კაპანაძე რუსთაველების ახდენილ და აუხდენელ ოცნებებზე მოგიყვებათ. რუსთავის მერობის კანდიდატი ქალაქზე ზრუნვას მოსახლეობასთან ერთად აპირებდა. გამწვანების საკითხი, დასაქმება, სანიაღვრე სისტემის მოწყობა, იაღლუჯის ფერდობზე მასშტაბური პროექტის განხორციელება. წინასაარჩევნო პერიოდში რუსთავის მერობის კანდიდატმა და ახლა უკვე მერმა დაპირებები უხვად გასცა და მოსახლეობას ნათელ მომავალს დაპირდა. უკვე წელიწადზე მეტია, რაც დავით ჯიქია რუსთავის მერია. საჯარო მოხელები ხშირად აღნიშნავენ, რომ ხალხი გაკეთებულს ვერ ან არ ხედავს. ჩვენ ახლა ქუჩაში გამოვედით და მოსახლეობას მხოლოდ ერთი კითხვით მიმართავთ. ერთი კითხვა მხოლოდ: რა გააკეთა დავით ჯიქიამ წელწადნახევრის განმავლობაში რუსთავისთვის და ადგილობრივი მაცხოვრებლებისთვის? როგორ აფასებთ? მე ერთი და არაფერი არ ჩანს მაგის გაკეთებული აქ. აი ნახეთ, აქ ცენტრალური კი არა, გაიარეთ ცოტა სხვა ქუჩებში და ნახავთ რა დღეშია ქუჩები. გაიარეთ ბაზრებთან რა ხდება, გაიარეთ მაღაზიებთან, სუპერმარკეტებთან, მანქანები ვერ მიდის, იმხელა ორმოებია. მე არ ვიცი ახლა, თუ მუშაობს იმათი კეთილ მოწყობის სამსახური, ხომ უნდა მიაქციო ყურაღება? ყოველდღე ვარ მერიაში მე ინვალიდი ბიჭთან ერთად. სოციალური შეგვიწყვიტე ეს 6 თვე არის, რომ მივდივარ და ველაპარაკები, აიღებს პასატსა და როგორც ბავშვი, აი ეგრე ასე თუ დაგვისმენს არავის. ინვალიდი ბიჭი ეხლა გამიდა 21-ზე მუშაობს, რომ იარსებოს და რომ ეუბნები, რომ ბინა არა გვაქვს, გვიჭირს, რეაგირება არ არის. სამწუხაროდ მერზე არაფერი არ ვიცი, არც კაი, არც ცუდი, ამიტომ, ნუ რა ვიცი, ჩემ ცხოვრებაში არაფერი არ შეიცვალა. მე არაფერი მინახიო გაკეთებულს. თუ გახსოვთ ის დაპირებები, რასაც წინასაარჩევნო პერიოდში იწყებოდა? ყველაფერს დაალამაზებდნენ, ყველაფერს გააკეთებდნენ, ხალხს დაეხმარებოდნენ. ამ დროს არაფერი გაკეთებულა შვილო. საერთოდ არც ვიცი მაგის ვინაობის შესახებ და მე მგონი არაფერი არ არის გაკეთებული გარდა განათებებისა. ეს პროექტები თქვენ დაგვიკვეთეთ. ქალაქის მერიის მიერ გავრცელებულ სარეკლამო რგოლში, რომელიც ჯიქიას მერობის პერიოდშია გადაღებული, ნათქვამია, რომ 7 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების ინფრასტრუქტურული პროექტები ხალხის დაკვეთით განხორციელდა. თუმცა მოსახლეობის და მერის პოზიცია ერთმანეთს არ ემთხვევა. რუსთაველების დიდი ნაწილი მერის მუშაობას უარყოფითად აფასებს. დავით ჯიქია წინასაარჩევნო პერიოდში განსაკუთრებული აქტიურობით გამოირჩეოდა და მოსახლეობას ყოველდღიურ რეჟიმში ხვდებოდა. დაპირებები ყველას ახსოვს, თუმცა ამბობენ, რომ მათი პრობლემებით დაინტერესებული ბოლი მერი ბოლოს ფაქტიურად წინასაარჩევნო პერიოდში ნახეს. საარჩევნო პერიოდში თუ ქონია თქვენთან, თქვენი უბნის მაცხოვრებლებთან შეხვედრა წინასაარჩევნო? კი, როგორ არა. ბოლოს როდის ნახეთ მას შემდეგ, რაც მერი გახდა? ბოლოს მეჯა შეხვედრულად ისე საერთოდ ქალაქში. არა, არ გინახავს, კარგი ხანია. წნარია, სიმშვიდეა, სინათლეა, სითბოა. წინასაარჩევნო პერიოდში თუ ქონიათ თქვენი უბნის მაცხოვრებლებთან შეხვედრა? მე არ გავსწრებივარ, ალბათ ექნებოდა. ბოლოს როდის ნახეთ თქვენს უბანში? მე მგონი 2 დღით, 3 დღის წინ ტელევიზორში. ტელევიზორში. უბანში როდის ნახეთ, რომ პრობლემებს გაცნობიდა? უბანში არა. ბოლოს როდის ნახეთ თქვენს უბანში, რომ თქვენს პრობლემებს გაცნობოდა, მოსახლეობის პრობლემებს? ოჰ, ჩვენს უბანში არ მინახავს, უკვე ხარ. წინასაარჩევნო პერიოდში თუ იყო მოსული? წინასაარჩევნო პერიოდში ჩანდა კი. 10 ქულიანი შეფასებით რამდენ ქულას დაუწერდით მერის მუშაობას? ალბათ არაფერს.
მოსახლეობის პასუხებიდან გამომდინარე ქალაქის მერის დაპირებების უმეტესობა არ შესრულდა და პრობლემური საკითხების გადაწყვეტის მოლოდინს ნაკლებად აქვთ. კანდიდატი, რომელმაც არჩევნების საკმაო უპირატესობით მოიგო, საკუთარ ამ მრჩევას დღეს აღარ ხვდება. მოსახლეობის თქმით, ქალაქის მერს სათქმელი არჩევნებამდე აღარაფერი აქვს. სარეკლამო კლიპში, რომლითაც დღევანდელი სიუჟეტი დავიწყეთ, 7 მილიონზეა საუბარი, რომელიც რუსთავის მერიამ ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებაში დახარჯა. ამ პროექტებზე საუბარი ქალაქის მერს არც მოსახლეობასთან და არც ქრონიკასთან სურს. შესაბამისი სამსახურის უფროსებს კი ჟურნალისტებთან ურთიერთობა დავით ჯიქიას პრესსამსახურის უშუალო მითითებით აკრძალული აქვთ. მოსახლეობის პოზიციიდან გამომდინარე, როგორც ჩანს, ჯიქიასთვის ქალაქის მერობა მხოლოდ პრივილეგია აღმოჩნდა, რამაც რიგითი მოქალაქეებისთვის მიუწვდომელი გახადა. ქართული ოცნების წინასაარჩევნოდ დარიგებული მესეჯები და შედეგად მოგროვებული ხმები. პრობლემებით სავსე ქალაქში დავით ჯიქიას მთავარი პრიორიტეტი, ანუ ქართული ოცნება, რუსთავის გამწვანება და ტექნიკური წყლით უზრუნველყოფა იყო. ჯიქიას მერად არჩევიდან წელიწადზე მეტი გავიდა, თუმცა დაპირებული ტექნიკური წყალი, რომელსაც რუსთავი მწვანე ქალაქად უნდა ექცია, ჩვენს ქალაქში ისევ ოცნებაა. პრიორიტეტები, რომლებსაც ოცნების სიმპტომები აქვს, მოსაფიქრებლად მარტივი, შესასრულებლად რთული ან სულად შეუძლებელი. ქრისტინა ასლამაზაშვილის სიუჟეტში. რუსთავის მერა, წარმოგიდგენთ რუსთავის მერის მოვალეობის შემსრულებელს, ბატონ დავით ჯიქიას. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა თვითმმართველობის არჩევნებამდე ზუსტად 50 დღით ადრე მერობის კანდიდატები დაასახელა. მაშინდელმა რუსთავის მერობის კანდიდატმა და ახლა უკვე მერმა ამ დღეს გაკეთებულ კომენტარში აღნიშნა, რომ ქალაქში საკმაოდ ბევრი პრობლემაა მოსაგვარებელი. თუმცა მისი პრიორიტეტი პრობლემებით სავსე რუსთავში გამწვანება და ქალაქის ტექნიკური წყლით მომარაგება აღმოჩნდა. ქალაქში არის საკმაოდ ბევრი პრობლემები, მათ შორის არის გამწვანების პრობლემა. არაერთხელ იყო საუბარი ამ თემასთან დაკავშირებით, ანუ პრიორიტეტი იქნება ქალაქის გამწვანება, ქალაქში ტექნიკური წყლის შეყვანა, რაც ასეთ პრობლემატურია. რამდენად სწორად იყო განსაზღვრული დავით ჯიქიას წინასაარჩევნო პრიორიტეტები, ამაზე დავა შეიძლება, თუმცა ქალაქის ტექნიკური წყლით უზრუნველყოფის სამუშაოები ამ დრომდე რომ დაწყებული არ არის, ეს უდავოა. ამას მოსახლეობა ამბობს, ანუ ის ადამიანები, რომლებიც მერიას შესრულებულ სამუშაოებში ქულას უწერენ და ალბათ ყველაზე ობიექტურადაც აფასებენ. ფაქტია, რომ ამ დრომდე ტექნიკური წყლის ქალაქში შემოსაყვანად სამუშაოები არ დაწყებულა. რას ფიქრობენ ადამიანები, რომელთა აზრის გათვალისწინებითაც ჯერ პრიორიტეტები ისახება და როგორც წესი შემდეგ სრულდება? არის თუ არა ქალაქში ნომერ პირველი პრობლემა სარწყავი წყალი? ეგ არ არის პრობლემა, პრობლემები ძალიან ბევრია რუსთავში სხვათაშორის. აი ჯაყვანილი არის, სასმელი წყალი არის, საერთოდ რო წამენ. ამდენ წლის ხარჯვა სასმელი წყლისა მაინც და მაინც არ არის სასიამოვნო. მაშინ რუსთავის მერი ამას პირდებოდა მოსახლეობას, თუმცა როგორ ფიქრობთ დღეს შესრულდა? ბევრი რამე პირდებოდა, მარტო მერი კი არა, ყველა პირდებოდა. არ არის შესრულებული. დღეს საერთოდ ახსოვს. მერი წინასაარჩევნოდ პირდებოდა მოსახლეობას, რომ რუსთავში ტექნიკური წყალი შემოვიდო და რის საშუალებითაც მოერწყვებოდა ვთქვათ ქალაქში მცენარეები. როგორ ფიქრობთ შესრულდა ეს დაგეგმარება? არ შესრულდა. ეს წინასაარჩევნო კამპანიის იმის და ფინანსება უნდა, ალბათ ბიუჯეტში ფული არ არის და იმიტომ სასმელი წყლით არ წყავთ ხოლმე საერთოდ. დავით ჯიქიას პრიორიტეტი იყო წინასაარჩევნო ტექნიკური წყლის შემოყვანა ქალაქში რუსთავის მერობის კანდიდატის. როგორ ფიქრობთ, ერთი წლის შემდეგ ეს საკითხი შესრულდა? არაფერი არ შესრულებულა. არ შესრულებულა. ჯეროდათ მაშინ? მაშინ გჯეროდა. დავით ჯიქიას წინასაარჩევნო პროგრამის პრიორიტეტი იყო ტექნიკური. მაპატიეთ არ ვიცნობ დავით ჯიქიას მაპატიეთ. დასავლეთ წყალიც არისო, რაც არის ისიც არ ვარ. ანუ დავით ჯიქიას წინასაარჩევნო პრიორიტეტი იყო ტექნიკური წყლის შემოყვანა, შესრულდა? რუსთავში აცრულდება წარმატებით, ეგ არის ნაციონალი, ყოფილი ნაციონალი. ჯიქიას თანაგუნდელების, ყოფილი ნაციონალების თანამდებობებს დანიშნულებს. სხვა ყველაფერი მიდის უკან რა. როგორც ჩანს, რუსთავის მერის დაპირებებს ოცნების სიმპტომები აქვს. მარტივია, შესასრულებლად კი რთული ან სულად შეუძლებელი. რუსთავის მერს კი დაპირებული პრიორიტეტების დასაწყებად ან დასასრულებლად, ან და კიდევ ოცნებების ასასრულებლად დრო მერობის ვადის ამოწურვამდე აქვს. გაუქმებული მშენებლობის მიუხედავად ჩარტავას 19 ნომრის მიმდებარე ტერიტორიაზე გადაადგილება უსაფრთხო არ არის. მოსახლეობის თქმით, ტერიტორიაზე კომერციული ობიექტები ფუნქციონირებს, რის გამოც აქ მუდმივად მოსახლეობის დიდი ნაკადი მოძრაობს. ადგილობრივებმა ტერიტორიის კეთილმოწყობის მოთხოვნით რუსთავის მერიაში განცხადება შეიტანეს, თუმცა ამ დრომდე ფაქტს რეაგირება არ მოჰყოლია. რამდენად კონტროლდება უსაფრთხოების ნორმები და უნდა იყოს თუ არა დაცული სამშენებლო მოედანი იმისგან, რომ მოსახლეობის გადაადგილება ტერიტორიაზე შეზღუდული არ იყოს? ზედამხედველობის სამსახურის
უფროსმა დღეს სატელევიზიო კომენტარზე თანხმობა განაცხადა და ბოლო პერიოდის განმავლობაში პირველად მერის პრესამსახურთან არ გადაგვა მისამართა. ქრისტინა ასლამაზაშვილი მოგიყვებათ. Ასე გამოიყურება ტერიტორია, სადაც დაახლოებით ერთი თვის წინ მშენებლობა გაუქმდა. დღეს აქ სამშენებლო სამუშაოები არ მიმდინარეობს, თუმცა ტერიტორიისთვის პირვანდელი სახის დაბრუნება შესაბამის მოუწყებებმა ამ დრომდე ვერ მოახერხეს. მოსახლეობა ზედამხედველობის სამსახურს და კომპეტენტურ ორგანოებს დროულ რეაგირებას თხოვს. მათი თქმით, ტერიტორიაზე გადაადგილება უსაფრთხო არ არის. მოსახლეობა იმ პრობლემებზეც საუბრობს, რომელიც გადათხრილი და შემდეგ მიტოვებული ტროტუარის გამო ყოველდღიურად იქმნება. ბავშვებს გააცოდია, ხო ნახეთ არა, რამხელა ორმოებია, ფისრები აქ დაწყობილი. კარგი, ან მერია ხო არსებობს რაღაცა ზედამხედველობის სამსახური, არაზრდოვან უფროს ამოავსებიო. მე მაგალითად არ გადავალ იმ ადგილზე, ჩემი შინდება იქ გადასვლა და ცხვიცი, არ ვიცი, გააჩნია ადამიანსო. Რამდენად კონტროლდება უსაფრთხოების ნორმები ობიექტების მშენებლობის პროცესში და უნდა იყოს თუ არა დაცული სამშენებლო მოედანი იმისგან, რომ მოსახლეობის გადაადგილება ტერიტორიაზე შეზღუდული იყოს. ზედამხედველობის სამსახურის უფროსის მოვალეობის შემსრულებელი ლევან კუპატაძე ამბობს, რომ სამშენებლო ობიექტების ტერიტორია შესაბამისი წესის დაცვით უნდა იყოს შემოღობილი. კუპატაძე მთავრობის იმ დადგენილებასაც ასახელებს, რომელიც აღნიშნულ შემთხვევებს არეგულირებს. Მთავრობის 371 დადგენილების შესაბამისად სამშენებლო მოედანზე შეღწევა უნდა იყოს შეუძლებელი. აქედან გამომდინარე, სამშენებლო მოედნის დამცავიღობით ისე უნდა იყოს მოწყობილი, რომ შეღწევა იყოს შეუძლებელი. შარტავას ნომერ 19-ში უსაფრთხოების ღობე გამართულია. ჩვენ ამასთან დაკავშირებით მითითებაც ჰქონდა მიცემული, დადგენილები ჩაჩერებულიც ჰქონდა სამუშაოები, იმიტომ რომ გამომართავი იყო სამშენებლო მოედანი და კერძოდ უსაფრთხოების ღობე, შემდეგ აღადგინეს, შეასრულეს ჩვენი მოთხოვნები და ამ ეტაპზე იქ უსაფრთხოების ღობე გამართულ მდგომარეობაშია. დღეს შარტავას 19 ნომერი ასე გამოიყურება ზედამხედველობის უფროსის მიერ. დღეს გაკეთებული კომენტარი თუ ვიმსჯელებთ ლევან კუპატაძემ აქ არსებული მდგომარეობის შესახებ, ან არაფერი იცის, ან სამშენებლო ობიექტებზე უსაფრთხოების ნორმების დაცვა და სტანდარტები სხვანაირად ესმის. მე რამდენათაც ვიცი და რამდენათაც მაქვს ნანახი, არის შესასვლელები დატოვებული მხოლოდ და მხოლოდ შესასვლელები იმ ობიექტებამდე და იმ ობიექტებამდე მისვლა არის უსაფრთხო. მაგრამ უკვე სადაც სამშენებლო მოედანია და იქ ფუნდამენტის სამუშაოებიც არის ჩატარებული, იქ მისვლა ეხლა შესაძლებელი, რა თქმა უნდა, შეძლებს ადამიანმა რომ მოინდომოს იქ მისვლა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იქ არავის არაფერი არ ესაქმება და ღობეც შესაბამისობაში არის კანონთან. ანუ უსაფრთხოების ნორმები იქ ღობის კუთხით დაცულია. ჩვენი არაერთი მცდელობის მიუხედავად შესაბამისი სამსახური და ქალაქის ხელმძღვანელი პირები საკითხს ყურადღებას არ აქცევენ. იმედი გვაქვს, რომ რუსთაველების ამ კონკრეტული პრობლემით ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები მაინც დაინტერესდებიან. აღნიშნული საკითხით ქრონიკა დაინტერესდება მანამ, სანამ პრობლემა არ მოგვარდება. და დღის სხვა სიახლეები. რუსთავის ზედამხედველობის სამსახურის უფროსის მოვალეობის შემსრულებელს ლევან კუპატაძეს არამარტო სამსახურებრივი უფლება მოვალეობების ჯერონად შესრულებაში ექმნება პრობლემები, არამედ, როგორც აღმოჩნდა, ლექციების გაცდენაც ხშირად უწევს. ის, რომ ლევან კუპატაძე უკვე მეორე წელია რუსთავის 16 თაყაიშვილის სახელობის სასწავლო უნივერსიტეტის სტუდენტია, ცნობილი მას შემდეგ გახდა, რაც რუსთავის მერიამ საკუთარ ვებგვერდზე მისი ბიოგრაფიული მონაცემები განათავსა. უფლება თუ არა ცოდნას უნივერსიტეტში ლევან კუპატაძე ეჭქვეშ დგება, რადგან ფაკულტეტის დეკანი აცხადებს, რომ მას სასწავლებელში მისვლა მხოლოდ თავისუფალ დროს უწევს. აქტიურობა ნორმაში აქვს, ნიშნები აგრეთვე დამაკმაყოფილებელი. ეგ არის, რომ ყოველდღე ვერ ხერხებს მოსვლას. ალბათ სამსახურიდან გამომდინარე, მაქსიმალურად ცდილობს, შესვენება რო აქვს ხოლმე მასში შემოირბინოს, დავალებებსაც ასრულებს. ისეთ დიდი აქტიურობით არა, როგორც რეგულარულად მომსიარულე სტუდენტი, მაგრამ კვირის განმავლობაში შესვენებაზე მოდის როგორც ჩანს, ან როცა თავისუფალი დრო აქვს, შეიძლება ორჯერ, სამჯერ მოხდეს ეს კვირაში, ხანდახან შეიძლება ისე გაეროს კვირამო ვერ შეძლოს. მერვე მიკრორაიონში არსებული 9, 10 და 14 ნომერი ბინის მაცხოვრებლები მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული გზის სავალი ნაწილის მოწესრიგებას ითხოვენ. მოსახლეობა 150 მეტრი გზის კეთილმოწყობას უკვე ერთ წელზე მეტია უშედეგოდ ითხოვს. ისინი იმ დაპირების შესრულებას ითხოვენ, რომელიც მათ ადგილობრივმა თვითმმართველობამ რამდენჯერმე მისცა. მოსახლეობის პრობლემებით მარიამ სოლოღაშვილი დაინტერესდა.
Pšeni bari avtobani dan kalaktan damakavshirebel ertert monakotse qovoldghiurat aseti situatsia. Dazianebuli gzis gamo pekhit mosierultatvis akgavla sheuzlebelia. Mimdebari territoriaze mtskhovrebi mosakhleoba ki arsebuli gzis androul rehabilitatsias an shemuliti gzis gaukmebas itkhos. Adgilobriobi ganmartaven rom avtomankanebis gadaadgilebis dros tsarmoknili mtvari mat jamtelobas saptxes uknis. Vert panjeros uvagebt, vert zezoshvizdebit. Ai mtsvani khebi iqos sul tetri. Мере ჩვენ ვითომ უნდა მოერწყათ. ხან მოვიდოდეთ, ვარ დაურეკავდით, იყო დაძაბული სიტუაცია გაგუდულებივად. ბავშვები დაავატყოფეს რა, სულ აი ვერ გამოქვა გარეთ. ეს გზა უნდა გააკეთოს მერიამ ან რაღაც, იმიტომ ჩინელები ამას არ აკეთებენ. არ შედის ჩვენ ფუნქციაში. მოვიდნენ, აყრიან, ხრეს დააყრიან, ტვერი და უბედურობაა. მიმართეთ თვითმართველობას პრობლემის მოსაგვარად. მიმართეთ როგორ არ მიმართეთ რაღაც. რეაგირება ქონდათ? არაფერი. თეთრს რეცხავენ და შავს იღებენ. ბავშვები ვერ სუნთქავენ, ვერ თამაშობენ. დარბიან იმასავით მანქანები ახა. აი კუნდ ახა ბუქსავენ მანქანებს და თელ ისეთი მწერია რომ გაუსაძლიერებელია. რა სითხოთ, რა უნდა გაკეთდეს ამ მონაკვეთზე? რა უნდა გაკეთდეს ან გააუქმოს სულაც ეს გზადან დააგონას ვალთი. შემოვლითი გზის საჭიროება ავტობანის მშენებლობამ გამოიწვია. მოსახლეობა ამბობს, რომ გზის დროებითი მოწესრიგების მიზნით მშენებელმა კომპანიამ აღნიშნულ მონაკვეთზე მოხრეშუთი სამუშაოები რამდენჯერმე განახორციელა, თუმცა ეს არასაკმარისი აღმოჩნდა. 150 მეტრი სიგრძის გზის კეთილმოწყობის მოთხოვნით მოსახლეობამ ადგილობრივ თვითმართველობას რამდენჯერმე მიმართა, თუმცა დაპირებების მიუხედავად გზის რეაბილიტაცია არ მომხდარა. მოსახლეობის კითხვებზე პასუხის მიღებას ჩვენ მერიის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსისგან შევეცადეთ, თუმცა უშედეგოდ. ალექსანდრე ნავროზაშვილმა ჩვენ სერს არ უპასუხა. ქრონიკა ამიტაბზე მხოლოდ პრობლემის გაშუქებასა და მის ადგილობრივ თვითმართველობამდე მიტანა შეეცადა. მოხდება თუ არა დროული რეაგირება მოსახლეობის მოთხოვნაზე, ამით საინფორმაციო სამსახური უახლოეს მომავალში დაინტერესდება. რუსთავის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსის დაპირება შეუსრულებელია ქალაქის გზებზე არსებული ორმოები, რომელიც მცხოვრებს გადაადგილებაში პრობლემებს უქმნის, კვლავ მოსაწესრიგებელია. რამდენიმე დღის წინ საკითხთან დაკავშირებით ინფრასტრუქტურის სამსახურის ხელმძღვანელმა სატელევიზიო კომენტარიც გააკეთა, სადაც ალეკო ნავროზაშვილი საკითხის მოგვარებას ორ შაბათისთვის აანონსებდა. ქრონიკის გადამღებმა ჯგუფმა დღეს ის ტერიტორია მოინახულა, რომელიც კომენტარის თანახმად დღეს კეთილმოწყობილი უნდა ყოფილიყო, თუმცა სურათი ისევ ისეთი დაგვხვდა, როგორიც რამდენიმე დღის წინ. ეს არის ორმული დამუშავების პროექტი, ანუ კონტრაქტორი ფირმა არის გზატკეცილი პლიუსი, ვადა არის მიმდინარე წლის დეკემბრის 15 რიცხვამდე, მაგრამ რა თქმა უნდა გაკეთება მანამდე. ანუ ფაქტობრივად ამ კვირაში მთლიანად უნდა მორჩეს, ანუ ორ შაბათისთვის დასრულებული უნდა იყოს მთელ ქალაქში ეს ორმული დამუშავების პროგრამა. ჩვენ შეგვიძლია ორ შაბათს უკვე ვნახოთ, იქ იქნება დაგებული ასფალტი. ქრონიკის გადამღები ჯგუფი შესაბამისი უწყებების მიერ გაკეთებულ დაპირებებს და კონკრეტულად ალეკო ნავროზაშვილის მიერ დაანონსებულ ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს მომავალშიც თვალს მიადევნებს. და დღის სხვა ახალი ამბები. როგორი იყო დამოკიდებულება ქალაქის თვითმართველობაში პარკირებისთვის სპეციალური ადგილების გამოყოფასთან დაკავშირებით და რა შეიცვალა მას შემდეგ? როგორ პირობებში უწევთ ფეხით მოსიარულეებს გადაადგილება? იგეგმება თუ არა საკითხის მოგვარება და რას ფიქრობენ ადგილობრივები? თემის დღეს ქრონიკის ჟურნალისტი ნინო ბერიძე დაინტერესდა. ჩვენმა საინფორმაციო სამსახურმა პარკირებასთან დაკავშირებით სიუჟეტი არაერთხელ მოამზადა. უკანასკნელი მასალა კი ჩვენს ეთერში რამდენიმე კვირის წინ გავიდა. მაშინ ქალაქის თვითმართველობის წარმომადგენელი რუსთავში პარკირებისთვის სპეციალური ტერიტორიის მოწყობას აანონსებდა. მუშაობთ ამ საკითხთან მიმართებაში, ეკონომიკის მართვის და ეკონომიკური განვითარების სამსახური და არქიტექტურის სამსახური. მოხდება ადგილების შერჩევა, დაგეგმარება და ამის შესაბამისად მოხდება გადაწყვეტილების მიღება. ასევე მუშავდება პარკინგების წესი, პარკირების წესი ქალაქში. დაახლოებით როდისთვის იგეგმება? მუშაობთ ამ საკითხთან დაკავშირებით და მაქსიმალურად უმოკლეს ვადებში შეძლებს დაკვირვებით შევეცდებით, რომ საკითხი დავასრულოთ. მას შემდეგ ერთი თვე გავიდა, თუმცა სიტუაცია ქალაქის ქუჩებში უცვლელია. ეს ადგილი ფეხით მოსიარულეთათვის განკუთვნილი ადგილია, თუმცა როგორც კადრებში ხედავთ, ტერიტორიის ნახევარზე ავტომობილებია განთავსებული. მოსახლეობა შესაბამის სამსახურებს პრობლემის მოგვარებას თხოვენ.
კადრები რომელიც ახლა ეთერში ჩანს, ქალაქის ერთ-ერთ ცენტრალურ ქუჩაზეა გადაღებული. ტერიტორიაზე მთელი დღის განმავლობაში მანქანების მოძრაობა არ წყდება. Ადგილობრივები ჩვენთან საკითხით გამოწვეულ პრობლემებზე საუბრობენ და შესაბამის სამსახურებს დროული რეაგირებისკენ მოუწოდებენ. Უნდა იყოს თუ არა ტროტუარზე მანქანები გაჩერებული? ჩემი აზრით არ უნდა იყოს. და რა პრობლემას წარმოადგენს? ფეხით მოსიარულეებს უკვდის, გადაადგილების პრობლემას შეზღუდულია, ნორმალურად მიმოსვლა. ხან ველოსიპედი დამეჯახა და ხან მანქანები ვერ გაიგებს, სად როგორ უნდა გაიარო და რა ვიცი, ყველაფერს თავის ადგილი უნდა ქონდეს, მე ასე ვფიქრობ. და როგორ ფიქრობთ, რამ შეიძლება დაარეგულიროს ის, რომ მანქანები აღარ გაჩერდნენ ტროტუარებზე? ალბათ რაღაცა წესები უნდა იყოს, ან ჯარიმები ან რაღაცა, რომ ასე არ შეიძლება. ვერ გაიგებს, სად უნდა გაიაროს, თუ რა თქმა უნდა არაფერი დაგეჯახოს. ვითხრა ტროტუარზე მანქანები რომ არის გაჩერებული, მაგასთან დაკავშირებით. არ არის, არა, სასიამოვნო ნამდვილად არ არის, აი სუ გაზარბენაზე და არა სასიამოვნოა მოკლედ რა იმაზე. და როგორ შეიძლება რომ მოგვარდეს ეს? ეს მერიამ უნდა ითავოს. აბა მახლა მე რო უთხრა რა ჩემინებით გადავლენ და გადმოვლენ, ეს მერიამ უნდა მოაწესრიგოს. სადაც ვიწროა ტროტუარი და გადავსებულებია და ჯობია რომ განთავისუფლდეს, მოძრაობის ბავშვები დადიან და რა ვიცი, სასურველია რომ არ იყოს. და როგორ უნდა მოხდეს თქვა ამ პრობლემის მოგვარება თქვენი აზრით? ნუ გასაჩერებელი ადგილები უნდა გააკეთოს ალბათ ხელისუფლება მთავრობამ, რომ უფრო სხვა ადგილებში მოხდეს, ან არკებში, ეზოებში შევიდნენ, ან რაღაც გასაჩერებელი ადგილი არ უნდა იყოს. დიდი დანაშაულია ეს. და როგორ უნდა მოგვარდეს ეს? როგორ უნდა ქალაქის ხელმძღვანელობამ უნდა მოაგვაროს. იმიტომ მე გავლა რომინდა ვეღარ გავდივარ ტროტუარზე. მსგავსი სურათია მერის მიმდებარე ტერიტორიაზეც. თვითმართველობის შენობის წინ შლაგბაუმის დამონტაჟების შემდეგ ავტომანქანების მძღოლები პარკირებისთვის გზის სავალ ნაწილს იყენებენ. კონკრეტულად როდის მოხდება ქალაქში მანქანებისთვის სპეციალური ადგილების გამოყოფა უცნობია. საკითხის დიდი ინტერესიდან გამომდინარე კი ქვემო ქართლის საინფორმაციო სამსახური თემით კიდევ არაერთხელ დაინტერესდება. ქრონიკის გადამღებმა ჯგუფმა დღეს ის ადგილები მოინახულა, სადაც რუსთაველ მოზარდებს თავისუფალი დროის დიდი ნაწილის გატარება უწევთ. როგორც აღმოჩნდა, ქალაქში არსებული სპორტული მოედნების უმრავლესობა მოუწესრიგებელი და გაუმართავია. რუსთაველ ახალგაზრდებს წინა ხელისუფლებამ სპორტული მოედნები გაუყიდა, ახალი მთავრობა კი მოედნებს რეაბილიტაციას არ უტარებს. თემაზე თამთა ცირა მოამუშაობდა. კარგი მოედნები გვიდა, რო იყოს. ამიღწერი ის მოედანი, სადაც თამაშობ, რა არ მოგწონს? აი, დანაგვიანებული როა. ძველი როა. ამ ბავშვის მსგავსად თამაში მოწესრიგებულ და თანამედროვე სტანდარტების მქონე მოედანზე მის თანატოლებსაც სურთ. როგორც ჩვენთან საუბარში გაირკვა, მოზარდებს თავისუფალი დროის უმეტესი ნაწილის გატარება სწორედ ამ მოედანზე უწევთ. ინფრასტრუქტურულად დაზიანებული საბავშვო ტერიტორია. ეს ის პრობლემური საკითხია, რომელიც ბავშვებსაც და მშობლებსაც ერთნაირად აწუხებთ. ძალიან სასიამოვნო იქნება რო შევაკეთოთ ეს, მარტო ჩემი შვილიშვილებისთვის კი არა, მთელი რუსთავისთვის, მით უმეტეს ტრასაზე არის. უნდა გააკეთოს, რომ ბავშვებმა ისეინოს. ახლა მე ქვემოთ ჩამყავს ბავშვის ასეინოთ, იმიტომ რომ იქ უფრო ცოტა უკეთესია ამასთან შედარებით. ჯერ გახედეთ როგორია, ბოთლები ყრი ელემენტარული, ისეთიც არ არის, რომ ტალახია და ახლა როცა ის არის ხო, სათამაშო ისენია ბავშვებისთვის, უფრო უკეთესია ეს ისუფთავე დავიცვათ. მდგომარეობა თითქმის ყველა მოედანზე მსგავსია. დაზიანებულია როგორც შიდაუბნებში, ისე ცენტრალური ქუჩების სიახლოვეს არსებული სპორტული მოედნები. ადრე იყო მოედნები და თამაშობდა ჯანმრთელობა ხო ბავშვისთვის და ირმეს გააკეთებს, ბოლო-ბოლო არ ჩაჯდება. სადმე იქ უთხეში და ზესუმ ძირის ჭამით და არ იქნება და ჯანსაღია ხო იმის ხოვრება. რამდენ საჭიროებს ეს მოედანი რეაბილიტებას? და დაიწყეს და აღარ გააკეთეს. არ ვიცი რატო. იმის გასარკვევად, რატომ არ არის რეაბილიტირებული ქალაქში საბავშვო მოედნები, რუსთავის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსთან მცადეთ დაკავშირება. ჩვენ გვინდოდა პასუხი მიგვეღო იმ შეკითხვაზეც, იგეგმება თუ არა იმ მოედნების კეთილმოწყობა, რომელიც ქრონიკის ობიექტივში მოხდა. ჩვენი მცდელობის მიუხედავად, ალიკო ნავროზაშვილთან დაკავშირება ვერ შევძელით. სამსახურის ხელმძღვანელმა ქრონიკის სატელეფონო ზარებს არ უპასუხა. იმის მიუხედავად, რომ საბავშვო მოედნების კეთილმოწყობა ადგილობრივი ხელისუფლების ერთ-ერთი წინასაარჩევნო დაპირება იყო, ამ დრომდე მისი შესრულება ვერ მოხერხდა. თემასთან დაკავშირებით შესაბამის უწყებების პოზიცია კი უცნობია. ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსი ალექსანდრე ნავროზაშვილი ქრონიკაში გასულ მე-16 მიკრორაიონში მცხოვრები მოსახლეობის პრობლემას გამოეხმაურა. ჩვენს მე რამდენიმე დღის წინ მომზადებულ სიუჟეტში ადგილობრივების საბავშვო ბაღამდე მისასვლელი
დროულ რეაბილიტაციას ითხოვდნენ, თუმცა ნავროზაშვილმა სიუჟეტის მომზადების დროს ჩვენ შეკითხვებზე პასუხების გაცემა პრესამსახურთან შეუთანხმებლობის მოტივით არ ისურვა. ამიტომ კონკრეტულ მისამართზე მცხოვრებ მოსახლეობას მათ პრობლემებზე კომპეტენტური ორგანოდან პასუხს დღეს ვთავაზობთ. ამ ეტაპზე კაპიტალური პროექტი არ არის, ჩვენ შევესწრებით მაქსიმალურად მოუწესრიგოთ მოსახლეობას ყოველ შემთხვევაში დროებით მაინც და სამომავლოდ აუცილებლად იქ პროექტსაც გავაკეთებთ. ქრონიკის საინფორმაციო სამსახურმა გარეუბნებში გარე განათების შესახებ სიუჟეტი ერთი კვირის წინ მოამზადა. ამჯერად კი ჩვენი გადამღები ჯგუფი დაინტერესდა რა ხდება ქალაქის ცენტრალურ ქუჩებზე. კადრები, რომელიც ახლა ეთერში ჩანს, ერთ-ერთი ცენტრალური ქუჩაა. როგორც ხედავთ, გარე განათების ბოძებზე არსებული სანათები თავის ფუნქციას ვერ ასრულებს. რატომ არ ხდება დაზიანებული სანათების გამოცვლა, უცნობია. არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოებრივ ინიციატივათა ჯგუფმა გარდაბნის რაიონის სოფელ გაჩიანში კომპაქტურად დასახლებულ ბოშებთან მორიგი შეხვედრა გამართა. შეხვედრაზე ბოშებმა ინიციატივები წამოჭრეს, რომლებსაც ადვოკატირება საზოგადოებრივ ინიციატივათა ჯგუფი გაუწევს. პროექტის მიზანია ეთნიკური უმცირესობების სამოქალაქო ჩართულობის ამაღლების ხელშეწყობა საგანმანათლებლო კამპანიის საშუალებით. პროექტის საარჩევნო სისტემების განვითარების, რეფორმებისა და სწავლების ცენტრის მხარდაჭერით ხორციელდება. ამ ეტაპზე საზოგადოებრივ ინიციატივათა ჯგუფი შეხვედრებს ინიციატივის ლობირებისთვის მართავს. ქონდა შეხვედრა გარდაბანში გაჩიანში მცხოვრებ ბოშებთან და პროექტის ფარგლებში ვხვდებით მათ, რათა გამოკვეთოთ მათი პრობლემები, დავეხმაროთ ამ პრობლემების, გაუწიოთ პრობლემების ლობირება და დავეხმაროთ ამ პრობლემების მოგვარებაში. აქ კომპაქტურად ცხოვრობს ბოშათა თემი, მოსახლეობა არის სადღაც 100-120 ადამიანი და მათ ძალიან დიდი პრობლემები აქვთ და ძალიან ბევრი პრობლემა აქვთ. რუსთაველის სპორტსმენების წარმატება ძიუდოისტებმა ბოლნისში გამართული 2008 წლის აგვისტოს ომში დაღუპული საპადადვანის ხსოვნისადმი მიძღვნილ მეშვიდე საერთაშორისო ტურნირზე საპრიზო ადგილები დაიგავეს. 2003 წელს დაბადებულებს შორის ვერცხლის მედალი რუსთაველმა გიორგი სარდალაშვილმა მოიპოვა. მან ხუთი თამაშიდან მხოლოდ ერთი დათმო. ჩემპიონატი 2001-დან 2005 წლამდე დაბადებულებს შორის 12 წონით კატეგორიაში გაიმართა. ტურნირზე საქართველოს გარდა აზერბაიჯანისა და სომხეთის წარმომადგენლებმაც იასპარეზეს. სამი საპრიზო ადგილი ჩამოიტანეთ, ერთი მეორე ადგილი, ფინალი დათმო სარდალაშვილმა გიორგიმ და ორი მესამე ადგილი მეგრელიშვილმა და ბენდელიანმა აიღეს მესამე ადგილები. მეტი სიმედი ჰქონდა ჩვენ საერთოდ ამ ასაკში, კაი მონაცემები აქვს ბავშვებს. თურქეთის სამთავრობო ავიაციამ თურქეთ-სირიის საზღვართან რუსული Su-24 ტიპის სამხედრო თვითმფრინავი ჩამოაგდო. თურქული მედიის ინფორმაციით რუსულმა თვითმფრინავმა თურქეთის საჰაერო სივრცე სირიის მხრიდან დაარღვია. თურქეთის F-16 ტიპის სამხედრო თვითმფრინავებმა რუსული საჰაერო ხომალდი არაერთხელ გააფრთხილეს, რომ თურქეთის საჰაერო სივრცე დაეტოვებინა. ბოლო მონაცემებით რუსმა პილოტებმა კატაპულტირება შეძლეს, ერთ-ერთი პილოტი დაღუპულია, მეორე კი სირიელმა ამბოხებულებმა ტყვე დაიყვანეს. სოციალურ ქსელში მფრინავების დაშვების ადგილზე გადაღებული ვიდეო ვრცელდება. ათენის ცენტრში აფეთქება მოხდა, დაზიანებულია პარლამენტის შენობა და ბიზნეს ფედერაციის შენობები. პოლიციის ინფორმაციით მსხვერპლი არ არის. თვითმხილველების ცნობით შემთხვევის ადგილზე სამართალდამცველებმა საეჭვო ზურგჩანთა აღმოაჩინეს. არსებობს რამდენიმე ვერსია, მათ შორის საუბრობენ, რომ თავდასხმა სავარაუდოდ ადგილობრივმა პარტიზანულმა მოძრაობამ განახორციელა. გამოშვების ბოლოს კი ვნახოთ, როგორ ამიც ვარაუდობენ ხვალ ჩვენს რეგიონში. წალკაში ნავარაუდებია დღისით 12 გრადუსი სითბო, ღამით 5 გრადუსი ყინვა. თეთრ წყაროში დღისით პლუს 14 გრადუსამდე გადდება ჰაერი, ღამით 2 გრადუსამდე დაიწევს ტემპერატურა. რაც შეეხება დმანისს, აქ დღისით პლუს 12, ღამით მინუს 4 გრადუსი იქნება. ბოლნისში დღისით 16 გრადუსამდე გადდება ჰაერი, ღამით 1 გრადუსია ნავარაუდები. მარნეულში დღისით 16, ღამით 5, თბილისში დღისით 15, ღამით 3. გარდაბაში დღისით 17, ღამით 2 გრადუსი სითბო იქნება, ხოლო ჩვენს ქალაქშიც ასევე. დღისით 17, ღამით 2 გრადუსი სითბო დაფიქსირდება. ასეთი იყო დღევანდელი დღე და ქრონიკა ცხრის ნახევარზე. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და დროებით გამშვიდობებით.